until I got bottles of beer and a deck or two on my mount till the morning comes and I said, have fun, go man. What I said, have fun, go man. Do what I do, have fun, go man. Oh, come on, have fun, living in the city. Have fun, go man. What I say, have fun, go man. Do what I do, have fun, go man. So come on, have fun, living in the city. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთკომი. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. ჯანდაბა. გამარჯობა. გამარჯობა, ელენ. კინაღმდა მავიწყდა რომ აქ მუშაობდი. ვიცი, კინაღმდა გავიწყდა რომ აქ მუშაობ, მაგრამ გეფიცები მთელი ღამე არ მძენებია. იდეებს ვათამაშებდი ჩვენებისთვის და რაღაცას ნამდვილად მივაგენი. რა? მე ავიღე 4 ბოთლი არაყი პარასკას. ჩემი დაბადების დღე იყო, სტუმრები მყავდა და ძალიან მაგვიანებდი. ახლა ვივიყიდე არაღს და დავაბრუნებ. ხელმძღვანელობამ შემოიარა პარასკას და ვერაფერი შეფთავაზე. უნდა მოგეფიქრებინა რომ სადღაც გეჩქარება. ეს საკმაოდ პოპულარული ხერხია. ჯანდაბა. ჩვენ ხომ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში ვართ. სწორედ ეს არის ჩვენი საქმიანობა, ასე არა? არა. მაგრამ მათ ეს არ გაუკეთებიათ, არა? გამათავისუფლეს. გილოცავთ ამის გაკეთება დიდი ხნის წინ გინდოდათ და გამოგივიდათ. შესანიშნავი ნამუშევარია. ძალიან მაგარია. კარგი, ჩემი წასვლის დროა. კარგი. აქ დიდი რაოდენობით ტესტოსტერონს სუნთქავდი. წავედი სანამ პენისი გამომცვლია. ხომ ვამბობდი, ლესბოსელია. არ მეგონა თუ ყველაფერი ასე მარტივად მოგვარდებოდა. მადლობა.
მოისმინეთ ინფორმაცია ვიქტორიაზე ავარიის გამო მატარებლების მიმოსვლა შეჩერებულია. ისარგებლეთ ალტერნატიული სატრანსპორტო საშუალებებით. Каргат харт? Батара ჭრილობა გაქვთ. Савараудот რამდენიმე ნაკერის დადება მოგიწევთ. Битлზი სიმღერის ტექსტი არა? Ра? Эластиური тромбозები ისინი უკანონო თვისებენ ტექსტებს. Битлზის ტექსტი არა? Მოპატეთ არ ვიცი. რა საკვირველია იცით? კარგით რა ბიტლზის ტექსტები დაბადებისთანავე ყველამ ინსტინქტურად იცის. ის ნაყოფზე ქვეცნობიერად გადადის მუცლიდან ყოფნის პერიოდშივე ითვისებენ. დაყვანისცემელი არ ვარცხადია. სახალისოა მეტროს ვაგონში არავინ საუბრობს ასე არ არის? იმას გულისხმობ რომ მეტროთი იშვიათად სარგებლობ ან თუნდაც ლიფტით. დახურული სივრცეა ყველა თავის თავში იკეტება, ეს რას ნიშნავს? ალბათ ჩვენ გონია რომ მეტროში და ლიფტში ყველა პოტენციური ფსიქოპატი ან ნასვამია. ასე რომ ვიკეტებით ჩვენს თავში და თავს ვაჩვენებთ რომ წინგს ვკითხულობთ. თქვენ წიგზე ჩაისლახა? მისმინეთ არ მგონია რომ ფსიქოპატი ხართ. უბრალოდ მინდა წიგნი წავიკითხო. გასაგებია ბოდიშ გიხდით. დღეს კარგ განწყობაზე ვარ. უკაცრავად. მანამდე შეხვედრილ ვართ? არა, არა, მართლა. მეცნობით. არ მგონია. დიახ, დიახ, ახლა ხანს ლიფტში იყავით. საყურე დაგივარდათ და მე მოგაწოდეთ. დიახ, თქვენ იყავით. მადლობა. არაფრის. იქ მუშაობთ? მუშაობდი, მაგრამ ეს ესა გამათავისუფლეს გასაგებია. ხო? ეს ძალიან უსიამოვნოა, წუხარ. ყველაფერი რიგზეა, თქვენ არაფერი დაგიშავებიათ. ძალიან დიდი მადლობა ზრუნვისთვის და მოხარულება რომ კარგ ხასიათს ახართ და ასე შემდეგ. მადლობელი ვარ საყურე რომ მომაწოდეთ, მაგრამ მე უბრალოდ მინდა რომ წიგნი წავიკითხო. კარგით, ამ გაჩერებაზე უნდა ჩავიდე. იმას გეუბნებით რომ იქნებ თქვენს აქ ჩადიხართ. თქვენ ჩემამდე ადგებით მე, მე ავდგები თქვენი ფიქრებთ რომ მოყვებით, მაგრამ ასე არ არის. არა. იმას გულისხმობ რომ არ მინდა დაგწყინოთ. თხოვთ მომიტევეთ. შეშლილი არ ვარ. უგაცრავად. უგაცრავად. ბოდიშს გიხდით. ძალიან მწუხარ. ლარწმუნებული ვარ შეშლილი არ ხართ ან ფსიქოპათი, უბრალოდ არც ესა კარგად გამომდის. ხომ ხვდებით? წინადადების შედგენა? შეიძლება ასე ითქვას. მე ჯეიმსი ვარ. ელენი. ვერაფრით ხვდები, ამას რატომ არ ვაკეთებთ, ჯერი? შენ ამერიკაში დაბრუნდი გახსოვს? მე კი ავტობუსის ფული ვერ ვიშოვე. თუმცა დაბრუნდი. ჩემ დაბრუნებამდე სამი ხანგრძლივი წელიწადი ძალიან რთული იყო, შენ კიდევ სხვა ქალში გამცოლე. ვიცი, მგონი ბუნებით იმპულსური ვარ. მეღაცასთან ერთად ვცხოვრობ, კაცთან. კაცთან ერთად ვცხოვრობ. მართლა? ბევრი ჩემი უახლოესი მეგობარი ჩემთან ასეთი გულახდილი არ იქნებოდა. რასი ფიქრებდა რომ ცოდნოდა თქვენ მეტროში სრულიად უცნობ მამაკაცთან ერთად რომ ამოდიხართ? დიდი ამბავი. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა, ელენ. თქვენი სამსახურის გამო ძალიან წუხარ. მგონი ტყუბებისთვის ცუდი პერიოდია. გახსოვთ რას ამბობდა მონტი პაითონი? რას? ცხოვრებას ყოველთვის მეორე მხრიდან შეხედეთ? არა. არავინ ელოდა ესპანურ ინკვიზიციას.
რა? არ მეგონა ელტონ ჯონი თუ მოგწონდა. მომწონს ხანდახან. ასე უბრალოდ არ უნდა გაჩერებულიყავით. ასეთ მდგომარეობაში ესკალი სამი დღე უნდა გაგეჩერებინა. ეს ვინ არის? ეს ლიდია. საშინელი დღე მქონდა. სამსახურიდან გამათავისუფლეს. პირი გაგიჭრა, ჩაი გინდა. დავლევ რამეს. სიამოვნებით დავლევდი. ნაბიჯვარო. ნაბიჯვარო. სრულიად უსარგებლო ნაბიჯვარო. სახლში ბრუნდები და ვხედავ, როგორ ჟიმავ ამ ქალბატონს ჩემ საწოლში. საათობით მუშაობ, რომ დაგეხმარო სანამ შენ პირველ რომანს დაწერ. რამდენი ხანია? გიყვარს? არ მითხრა, საერთოდ არ მაინტერესებს. არა მითხარი, მაინტერესებს. მხოლოდ იმიტომ გეკითხები, რომ მაინტერესებს, რამდენად სულელი ვარ. მისმინე. მისმინე. გამარჯობა. ელენ, შენ ხარ? არა, შენი საყვარელია. ოთხ შაბათი სექსის დღეა, გახსოვს? ახლა დაკი ზარმაც ვარ ამზადა. არა, მე ღამე კარგად ვერ გამოვიძინე. იცი, როცა წახვედი, მერე ჩამეძინა. მართლა კარგად დამეძინა, ღრმად ჩამეძინა, ძალიან ძალიან ღრმად. მერე მივხვდი, რომ ადგომის დრო იყო. ამ დროს სახლში რას აკეთებ? მითხარი? ღმერთო, ჩემო, რა მოხდა? ეს რა დაგემართა? ბევრი რამ. პირველ რიგში, რომელი ამბის მოსმენა გინდა. რა? კარგი. გამძარცვეს. რას აკეთებ? ხო, მიცი, ელტონ ჯონი არ მომწონს. კარგი. რა მნიშვნელობა აქვს? მისმინე, მითხარი, რა მოხდა? თავზე რა გჭირს? კარგი, გამძარცვას და სამსახურიდან გამათავისუფლეს. თუმცა, როგორც პოლიციელმა თქვა, ეს ძარცვა არ იყო, სინამდვილეში ძარცვის მცდელობა იყო. რადგან ერთი წუთით მოიცადე, მოიცადე. აქ მოდი. ახლა დაჯექი. უბრალოდ დაჯექი, კარგი. ახლა ახლა შენ შოკში ხარ. შენ ახლა შოკი მიიღე. ახლა უბრალოდ მოდუნდი. ბრენდის დალე? ჯეშვა დღეს 4 საათია. რა თქმა უნდა, მაპატი. ჯერი. კარგად ხარ? მე? კარგად ვარ. შესანიშნავად. უბრალოდ. თუმცა მითხარი, რა მოხდა?
ფიქრობ იმ წაული მატარებლისთვის, რომ მიმესრო, არაფერი მოხდებოდა. სახლში დიდი ხნის წინ მომიდოდი. კარგი, ამაზე ბევრს მოიფიქრებ. მომიცი, რა და როგორ იქნებოდა. იმას გულისხმობ, რომ ეს მოხდა. წამოდი. წამომკევი. წყალი შეისხი და მერე გარეთ გაგიყვან. და კარგად გამოგათროფ. ახლა კი შეიმშრალე. გამომყევი, გამომყევი. მერე შენ ყველა საყვარელ ბარბარა სტრეიზანდის სიმღერებში ასრულებ ყველაზე მაღალ ტონალობაში და პაბიდან გამოგვაქტებენ. აი ეს, ხო, ეს ჩაიცვი. ნება უნდა მომცენო მცხრის პასანდა გაჭამო როგორც. ვიცი, შენი დიეტა ამის საშუალებას არ იძლევა, მაგრამ ორმა გიტარკა დალ უნდა გაჭამო. იმდენი უნდა გაჭამო, რომ პირდაპირ ქალბატონი და ბატონი გებელსების კარებთან ქვის კიბეებზე აღებინო. მე კი გეხმარებოდე. მიყვარხარ, ჯერი. ჯერი. აქ არ არის. ანა, შენ მეგობარი ხარ მისი. სად შეიძლება იყოს? თუ გინდა შემოდი და სახლი გაჩხიკე. აქ არ არის ჯერი. რა ჩაიდინე? კარგი არ არის თუ შენგან წამოვიდა. კარგი, მისმინე ძალიან ძუხარ, მისმინე. თუ აქ მოვიდა, მაშინვე მითხარი, ან უთხარი რომ დამირეკოს, ან რა ვიცი, შემეხმიანოს. როგორ ჩემთქვი ჯერი, ელენის საუკეთესო მეგობარი ვარ და იმას გავაკეთებ, რასაც მეტყვის. მიზანში მოარტყა. ელტონ ჯონი არ მოგწონს. რასელ, ელტონ ჯონი დაივიწყე, თავარი ეს არ არის. რა უნდა გავაკეთო? ჯერი, რამდენიმე კვირაა მეუბნები, რომ ელენისა და ლიდია შორის სირბილმა და ღალადა შენის სურვილია, რომ ის ამაში აღარ იყოს გარეული. ვიცი? დარგი ფიქრია, რომ ღალადს თავი დაანება. ვიცი? მაგრამ ლიდიასთან არ დაასრულე. რადგან დარწმუნებული არ ხარ ამას როგორ მიიღებს, მაშინ გითხარი, თუ გახსოვს ჩემი სიტყვები. რაღაცეები შენი კონტროლის გარეშეც მოგვარდებოდა. სიტუაციას გამწვავებამდე ნუ მიყვან. მახსოვს? ო და ასეც მოხდა. სასაცილო სულაც არ არის, რასელ. არა, მაპატიე. მოხუცო, ვერ დაგეთანხმები. ეს ძალიან სასაცილოა, ძალიან, ძალიან, ძალიან სასაცილო. შენ თავ შეხედე. მთელი ქალაქი მისი ძებნის მცდელობაში უაზროდ შემოირბინე. ანასთან მივედი და იქ არ იყო. ანასთან მიხვედი, მეგობარო. ნამდვილი მეძებარი ხარ, ჩემი აზრი გაინტერესებს? გაინტერესებს? მომეწონება. რა თქმა უნდა არა. რეალობაზეა დაფუძნებული. არა, არა, ახალ რესტორანს რეკლამას არ გავუკეთებ. ეს არამოდურია, მთავარია ხალხი რა სიტყვის. ხალხი როგორ გაიგებს სათხარ? მისმინე. ეს შენი რესტორანია, კლიფ. მე უბრალოდ მინდა ვიმუშაო. ელენ? გამარჯობა, ჯეიმსი. თავის მომაბეზრებელი მოლაყბე ტიპი მეტროდან. გამარჯობა. განერვიულებული ჩანხარ. კარგი, რა, ეს მხოლოდ სამსახურია. სხვა რამეზე ნერვიულობ? არა, რაღაცა სხვაზე ნერვიულობ. არა, იცი, ხანდახან ლაპარაკი გეხმარება, რა თქმა უნდა. ხანდახან ისიც შველის, თუ შენ საქმეში ცხვირს არავინ ჩაყობს და მარტო დაქტოვებს. როდესაც მეტრო შესასვლელთან დაქტოვე, სახლში მივედი და ჩემ მეგობარს საწოლში სხვასთან შეუწარი. აი, რა შეყოფილა საქმე, ჭენდება. ძალიან ძუხარ. იდიოტი. ყველაფერი რიგზეა, შენ არაფერ შეში ხარ. არა, მე... არა, შენი მეგობარია, იდიოტი. ბოდიში, რა ჩემი საქმეა? ყველაფერი კარგადა. კარგი, თავი უკეთ რომ იგრძნო, იმ ტიპს ხედა? ნიანგის ტყავის სამგზავრო ჩანთების კოლექცია არ აქვს, მაგრამ მისი საყვარელი ტელესერიალი მაშველები, ასე რომ შენზე უფრო უიღბლოებიც არსებობენ. გიყვარს? არა. მაშველების თაყვანის მცემლების შეყვარება არ შემიძლია. შუა ემოციურ ტურბულენტურ მდგომარეობაში შეგიძლია იხუმრო, ეს ძალიან კარგია. მისმენე, თუ გადაწყვეტ, რომ კომპანიონი გჭირდება, ჩვენ აქ ვართ, კარგი? მართლა ძალიან ძუხარ, ელენ.
ორი საშინლად დიდი გროლში და ერთი დიდი ჯეკ დენიელსი ყინული თუ შეიძლება. მეც იმავეს მივირთმევ. ბოლომდე. გავიმეორებთ. ხუთმეტი. ჯერი შენ საძებნელად მომიდა. ის არის რასაც ვფიქრობ. გააჩნია. შენ გონია რომ ლიდიასთან საწოლში შეუსწარი და იმით ამოვედი? ასე მგონია. მაშინ ხო? ერთი წუთით. დიახ. მაგარი დილა იყო. არ მესმის. უკაცრავად თქვენი ხმა არ მესმის. ჯერი, ჩემი ხმა არ გესმის? არ ვიცი, ალბათ ჩართული იყო. მოემზადე და ვიწყეთ. მოგვიანებით გნახავ კლივ. კარგად. ეს ვინ არის? მეგობარია. წამოდი. სახლში დაგიყვან. Лото. Окей. Замоди. Втхилат. შემიძლია წაგიყვანოთ. Дех, карგი იქნებოდა. Мадлоба. Хели моменти, როგორც ჩანს, ბევრი დალიე. Мтроლი არ ვარ. Пеში ცეცხლი რომ მოუკიდო, ორი კვირის განმავლობაში გიზგიზებს. Менло авеню. ძალიან დიდი მადლობა. ფრანგული ბარ და ცოტაოდენი ხათამი ბრინჯი და ინდური соусი. არა, არ მინდა. გული ამერევა. კარგი რა, განრიგის მიხედვით მივდივართ მერე სხვა ლოკაციაზე გადავალთ. მე მას არ ვაინტერესებ უბრალოდ. მოგვიყვანა. ჩემზე იზრუნა. ჩემზე რომ ასე იზრუნა, ახლა საწოლში შენ არ იქნებოდი. ახლა საწოლში ვარ? ხო. ცოტა ხნით ჩემთან დარჩები. არი ნერვიულო, კარგად იქნები. შესანიშნავია. უკვე მოვედით. აი აქ ვართ. გამორჩეულად უცნაური ნაბიჯვარი ხარ. ორი პრობლემა გაქვს. პირველი, კინახამ გამოგიჭირეს. ძალიან ახლოს იყო. ძალიან ახლოს. გასაგებად რომ თქვა კინაღამ შემოგისრო. მეორე ეს უფრო საშიში ვიდრე პირველი. ისევ შენს თავს ელაპარაკები სარგეში. ნამდვილად ცუდის ნიშანია. ცოტა კიდევ მოსვი? ცოტა მეტი? ყველაფერს მენუში მომაფურთხებ. პიარის ფეროში ვაკანსიები არა. საათობრივი სამსახური უნდა ვეძება ჯერი. რაც ახლა გჭირდება ეს იმიჯის შეცვლა. ასე უკან გადაიწევ და მერე ასე შეიჭრი. ეს წინ გადმოიწი. გვესაჭიროება სენდვიჩის მიმწოდებელი.
ინებეცერ. ლამაზმანო, როდესაც აქ არ მუშაობ, რითი ხარ დაკავებული? კარგი, დავფიქრდები. დილი თურის ნახევარზე ვდგები, მერე სენდვიჩებს ვამზადებ და უესტენში ვარიგებ მთელი დღის განმავლობაში. აქ მოვდივარ 6 საათზე და მუშაობა შუაღამით ვამთავრებ. ამის შემდეგ თუ ენერგია დამრჩა, მას ჩემ მეგობარ მამაკაც ვუთმობ. მაიონეზს ინებებთ? მასე არ ფიქრობ. ფიქრობ. მართლა. ორ წელიწად ნახევარი ერთად იყავით და ორი კვირა თვით მკვლელის სახით ზიხარ. მცხრა დღეა, ანა. მთელი ცხრა დღის განმავლობაში. დაახვევინე. ო, დავახვევინე. უბრალოდ მაინტერესებს, რატომ არ ეკავს და კითხულობს მის იდიოტიზმზე, როგორ რეაგირებ. გამარჯობა, ელენ ჯარი ვარ. ნამდვილი იდიოტი ვარ. გთხოვ, სახლში დაბრუნდი, მიყვარხარ და მსგავსი რამეები. საერთოდ არ მაინტერესებს, მე მასთან ყველაფერი დავამთავრე. მასთან ყველაფერი დაამთავრე? ხო, მასთან ყველაფერი აბსოლუტურად და სრულებით დავამთავრე. არა, არაფერი დაგიმთავრებია, დავამთავრე. არ დაგიმთავრებია. ანა, მასა ყველაფერი დავამთავრე. ჩემი რატომ არ გიჯერა, შენ რა იცი რომ არ დამემთავრებია? კარგი, ორი რამ ნამდვილად ვიცი, პირველი ჯერ კიდევ ითვლი თქვენი დაშორებიდან რამდენი დღე, საათი და წუთი გავიდა. მაგრამ ყველაზე დიდი წითელი ნიშანი ის არის რომ ჯერ კიდევ კითხულობ მის ჰოროსკოპს, იმედით რომ ნაღმზე აფეთქების შედეგად დაზიანდება. ყოვლის მცოდნე. ვინ არის? სასიზღარი. ვერცი. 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 კარგი. აბა, ნახოთ. რამდენად ვიცი, მარსი შენზე დიდ გავლენას ახდენს. ნაღმზე აფეთქდები და ელენი ამბობს, რომ დაგახვევინებს. შენ წადი. არა მეწავალ, არა შენ. მე აქ არ ვარ. არც ისე სად ვარ და ვისთან ერთად. მიდი იჩქარე. მიდი გააღე. ასე კარებს ვერ გავაღებ. ანა, გთხოვ, გააღე. ის არ იქნება. მაშინ რა მნიშვნელობა აქვს? მე მას დავახვევინებ. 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 კარგი რა. კალორიულ სასმელს თუ არ დალევ, ნამდვილი ცელულიტი არასდროს გექნება. ეს ვარცხნილობა ძალიან გიხდება. მართლა, მართლა ძალიან გიხდება. სერიოზულად გეუბნები. სამსახურზე ქალის ვარცხნილობაზე, ჩაცმულობაზე და მენსტრუაციაზე არასდროს ხუმრობენ. მის მენეჯერს ალბათ არ უნდა წამოსულიყავი. ეს უსამართლობაა. ეს ის ხომ მდგომარეობაში მართლა კარგი ტიპი ხარ, მხიარული. ჩემი მეგობარი ანა ამბობს, რომ ძალიან საყვარელი ხარ. მოიცადე, მოიცადე. შენი მეგობარი ანა ფიქრობს, რომ საყვარელი ვარ? ჯანდება, ისევ შევწდი. 250 ჯერ დავდე არასწორად. 250 ჯერ არასწორ ქალზე დავდე. ელენ, მისმინე ხანდახან ადამიანების ცხოვრებაში მაშინ ჩდებით, როცა მათ მხარდაჭერა და ნუგეში სჭირდება და აღმოჩნდება, რომ გარკვეული მიზეზით ეს ჩვენი გასაკეთებელია. არ ვიცით რატომ. შენ შემთხვევაში ეს ჩემი გასაკეთებელია. გულწრფელად გეტყვი ის ფაქტი, რომ ზომიერად მიმზიდველი ხარ, ჩემს საქმეს აადვილებს. ჩემი განზრახვა სრულებით კეთილშობილურია. სურვილი არ მაქვს ზღვარი გადავლახო. სერიოზულად. ბრილიანტი გირჩევნია თუ საფირი? ბოდიში, არაფერი მიდგომს. ზომიერად მიმზიდველი? ვიცოდი, რომ მისმენდი. მოწყენილი თვალები მოიშორე, გაიღიმე და შევძლებ შეფასება გავაუმჯობესო. დადგენილება განვამტკიცოთ. წესები დადგენილია. შემდეგ შაბათს რასაკეთებ? ალბათ ავს მოვიკლა. შესანიშნავია. რა დრო გაწყობს? ნავები მოგწონს? ეცე ორი თვეა ეს არ გაგუკეთებია. ნუ სულელობ. ორი თვეა. ნამდვილად ესეა. ორი თვეა? შე რა დაგვირვებას აწარმოებ? ჯერი. როგორ აღმოჩნდა მოწმულ კალათში ჩემი ბროლის სირჩა? სად? მოწმულ კალათში. არ ვიცი. შეგიძლიათ 70-იანების პოპ მუსიკაზე დამისვი. გასულ კვირას, როდესაც სამსახურიდან გამოთავისუფლეს და სახლში დაბრუნდი, ძალიან განერვეულებული ვიყავი, თუმცა პარფიუმერიის მაგიდაზე ბრენდის ბოთლი და ორი ჭიქა დავინახეს, რა იყო? არ ვიცი, იმას გულისხმობ, რომ დარწმუნებით ვერ გეტყვი. იქ იყო დარწმუნებული ვარ. ერთი წუთით მოიცადე? არა, შემიძლია ვთქვა, რომ იქ ბრენდის ბოთლი და ერთი ჯიქა იყო, რადგან თუ. არა, ნამდვილად ორი ჯიქა იყო, ჯერი. ელენ, ვერ ხვდები საუბარი საით მიყავს. მე გითხარი, რომ ვერ დავიზინე ღამე აბდექი და დავლიე, რომ დამძინებოდა.
შუა დღეს რომ დავბრუნდი, ჯერ კიდევ სახლში ვიყავი. იმას გულისხმობ, რომ თუ გახსოვს თავი, გაგიტეხეს. მერეწეულებაზე ვიყავით. შესაძლოა, შენმა საუკეთესო მეგობარმა ანამ ჩააგდო. ვერთო ჩემო. მოდი, მთელი საღამო გავაფუჭოთ. რის თქმას ცდილობ? იმის თქმა გინდა, რომ ძალიან ბევრს ვა? ჯერი ხვდეს გულისთვის. დამშვიდი, უბრალოდ ვიკითხე. არა, ქალები არ კითხულობენ. არა, ისინი არ კითხულობენ, სიტყვას აგდებენ და შენ საკმაოდ მისახვედრად ჩააგდე სიტყვა. რომ მე? მადლობა. არა, არა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გულწრფელად დიდი მადლობა. მადლობა. მიცი ახლა. ახლა სწორედ ის დროა, რომ ჩვენი ურთიერთობა გავარკვიოთ. ჯერი ხვდის გულისთვის მარტივი შეკითხვა დავსვი. საჭირო არ არის ვუდი ალენა დიქცე. მადლობა, ჯეიმს. ძალიან სასიამოვნო იყო. მეხუმრები, შოკოლადის მილკშეიკის ერთ ადგილზე დალევა დროის სასიამოვნოდ გატარება? თავს გაუფრთხილდი, ელენ. შეხვედრამდე. დიდი მადლობა. დღეს შეშლილი დღე იყო, ფეხები საერთოდ არ მემორჩილება. ძალიან დავიღალე. სადმე დიხარ? სწორედ ახლა შეტყობინებას გწერდი. ბიბლიოთეკაში საქმიანი შეხვედრა მაქვს. კარგი. ძალიან არ დამაგვიანდება, სულ რამდენიმე საათი მჭირდება. გინდა რომ არ წავიდე? არა, არა, რა თქმა უნდა, არა წადი. კარგი, კარგად. ლიდია, რაზე ლაპარაკობ? მითვალთვალებდა. ვუთხარი, რომ ბიბლიოთეკაში მივდიოდი. აქ მომიწია მოსვლამ. ღვთის გულისთვის, რა თქმა უნდა, ახლა ვერ გამოვა. შესაძლოა ისევ კუთხეში ან ახლო-მახლო მელოდება. ლიდია, არ ვიცი, რატომ გამომყვა. სამსახურიდან რამდენიმე საათით გამოვედი, ჯერი. გთხოვ, მომისმინე. არა, გთხოვ, ისტერიკას რომ მოაწყობ, ისტერიკის გარეშე მისმინე. სასტუმრო დავჯავშნე, ჯერ კიდევ შეგვიძლია წასვლა. თუ გინდა, გავაუქმებ. გინდა? იქაც გამოყვება? გინდა ყველაფერი დავასრულოთ, ჯერი? უპროსორად არა, ვიგულისხმე რომ არ მინდა. რა თქმა უნდა, მივდივართ. არ მინდა, არ მინდა. არ მინდა, არ მინდა, რა არ გინდა? არ ვიცი. მისმინე, სასტუმროში მივდივართ, გასაგებია? კარგ დროს გავატარებთ. ხვალ ვილაპარაკოთ. აი, ეს არის შენი ტანსაცმელი. შენი აღარ ცხოვრობ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ანა. იქ მისი არსებობის ნიშნები იგრძნობა. არა, სრულიად არაფერი. დე. გამარჯობა, ჯეიმსი ვარ. ელენი სახლშია? ელენ ჯეიმსია. დე. დე. რამე. Yes, tonight. რამე რომელიც დღის ბოლოს დგება. უნდა რომ საღამო შევხვდე. წადი. გთხოვ, წამოდი.
კარგი. შესანიშნავია. მოგვიანებით გნახავ. კარგად არის? აქ ცხოვრება არ უნდა. ვიცი. ნამდვილად ცუსტად არის, ჯეიმს. გინდა მოგზაურობა გადავდო. ამ წელს კიდევ ერთი ტური იქნება. არა, უნდა წახვიდე. დარწმუნებული ხარ, ეს არც ისე მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია. მინდა რომ წახვიდე. კარგი. აქედან წასვლა ძალიან გამიჭირდება, ჯეიმს. მაგრამ ლონდონში სახლი ხომ გაქვს? საავადმყოფოსთან ახლოს იქნები და უფრო კარგი კოკაინი გექნება. ხომ იცი მონტი ბაითონი რას ამბობდა? არავინ ელოდა ესპანურ ინკვიზიციას, ვიცი. ზუსტად. მაპადია, მაგრამ უნდა გითხრა. ლიდია უფრო და უფრო მომთხოვნი ხდება, ელენი კი დღე და ღამე მუშაობს, რომ ცოტა ფული გამოიმუშავოს, მაგრამ შენ სთხოვე ელენს, რომ შენთან ერთად სამეცნიერო კვლევებზე დორსეტში წამოვიდეს. იცოდი, რომ ვერ წამოვიდოდა. ამით დამალე ფაქტი, რომ ლიდია მიგყავს. ამ დროს სინამდვილეში ლიდიამ ტელეფონზე საუბრისას და გახვევინა. შენ ეს არ დაიჯერე. მორალური დილემის წინაშე დგახარ ჯერი. შენ თავისუფალი მორალის ზონაში ხარ. მორალი რო არ მქონოდა, ამაზე ვიგამათებდით? მოგზაურობა ვისი იდეა იყო? შენი თუ ლიდიასი? შენ ლიდიას მოშორება გინდოდა. ეს წინასწარ განჯრიდე. შემიძლია დაგენიძლაო? სარკეში ისევ საკუთარ თავს ელაპარაკები. ეს ცუდის ნიშანია. საერთოდ არ მეხმარები. საერთოდ. თავს რატომ გაბეზრებ? მე შენი მეგობარი ვარ და აქ იმისთვის ვარ, რომ დაგეხმარო. უკასრავად. აქ იმისთვის ვარ, რომ დაგეხმარო. არავინ ელოდა ესპანურ ინკვიზიციას. ჩვენი მთავარი იარაღი მოულოდნელობა, მოულოდნელობა და შიში. შიში და მოულოდნელობა ჩვენი ორი მთავარი იარაღია. შიში, მოულოდნელობა და თანაგრძნობის დეფიციტია. ეს ჩვენი სამი მთავარი იარაღია. ჩვენი სამი მთავარი იარაღი: შიში, მოულოდნელობა და თანაგრძნობის დეფიციტი. დაფში მომაწოდე. როგორ ხარ, ნაიჯელ? მე ხარ ერთმ შეგხვდე. დედა ჩემი ვით ლაპარაკობ. კარგად ხარ? მთელი სერიოზულობით გეუბნები. უბრალოდ დავდგე და საკუთარი PR კომპანია გავხსნა. ო, რატომაც არა, გამოცდილება გაქვს, ცოდნა, კონტაქტები. გინდა მთელი ცხოვრება სხვა ადამიანებისთვის იმუშაო? უარესი რა შეიძლება მოხდეს? სულ მარცხს განვიცდი და დამარცხებული იდიოტი წარმოჩდები. შესანიშნავია, რა არის სანერვიულო? მართლა კარგად ვიცი, ამონე. მართლა? ჯანდაბა ბოდიში, ეს წესებს ეწინააღმდეგება, არა? ეს არასდროს დაივიწყო, კარგი. ახლა განშარების მძიმე პერიოდი მაქვს. ხო, მაპატია. აღარ გავიმეორებ. ღამე მშვიდობისა, ელენ. იცი, შეიძლება ყველაფერი უკეთესობისკენ ხდება. თუ არ ცდი, ვერასდროს გაიგებ. შაბათს თბილა ჩაიცვი, დინარეზე სიცივე იქნება. კარგად. ჯეიმსმა კიდევ რა იდეები მოგაწოდა. ან ასე ნუ იქცევე არ გინდა. სასო წარკვეთილ დედას განასახიერებ. ის უბრალოდ მეგობარია, გასაგებია. მეგობრობის გარდა მასთან სხვა არაფერი მაკავშირებს. დარწმუნებული ხარ? იმ ღამის შემდეგ, რაც აქ ხარ, პირველად არ ეკითხებინ მე, დაგირეკა თუ არა და კართან მეორე მიხვედი. ძალიან ძოხართ.
ძალიან წახართ იმის გამო, რომ ჩემი ოთხი თანამშრომელი თქვენი გაფუჭებული სენდვიჩით მოიწამლა. სანამ იტყვით დიახ. დია ყველა ერთი და იმავე სენდვიჩით მოიწამლა და მსგავსი სიმპტომები აქვთ. კვების მომსახურებაში სპეციალური განათლება გაქვთ. არა, სინამდვილეში მე პიარში მუშაობდი, მაგრამ კარგი ამდილით განსაკუთრებულად კარგი პიარ მომსახურება არ გამოგდის. თქვენ დასაბედნიეროდ ჩემი თანამშრომლები დაგარწმუნდნენ, რომ პრობლემა არ დაამძიმონ. ამ დროისთვის, როდესაც თქვენ მიბოდიშებთ, მე ხუთი ადამიანის საქმეს ვაკეთებ. უკაცრავად, ელენი შენ სოფიში სენდვიჩებს არიგებს? ხო. და დღეს მიზეზი მომეცა, რომ ისთვის მეჩივლა. გულახდილი ვიქნები, მე მოვიფიქრე. ბრიტანული ცხენივით ლამაზია, არა? ლიდია, რა თამაშს თამაშობ? სულ შეიშალე? ის სულელი არ არის, შენ ეს იცი. ასე ვერ ვიტყოდე, მინდოდა ეს ქალი მე ნახავის გამოწმიმატოვე. ახლა ერთი წუთით მოიცადე, მე არ მიმიტოვები ხარ, შენ ამერიკაში დაბრუნდი. მინდოდა ის გოგო მე ნახა, რომლის მიტოვებასაც ყოველი ორგაზმის წინ აპირებ, თუმცა მიტოვება ვერ შეძელი და მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მოკლეხნიანი შეხვედრებით იმედ გაცრუებული ვარ. ლიდია, ასე ნუ ამბობ, ცუდი მოსასმენია. მანამდეც გითხარი, რომ ელენის მიტოვება არ შემიძლია. შენ ეს იცი. ჯამ გამო. ამის თქმას ცდილობ. შენ მისი მიტოვება ჩემ გამო არ შეგიძლია. შენ არ გითქვამს, რომ ეს გინდოდა? ჯერი, მე ქალი ვარ და ჩვენ არასდროს ვამბობთ რა გვინდა, მაგრამ ჩვენ უფლებას ვიტოვებთ ეს მივიღოთ. ეს ის არის, რაც მომხიბლავს ხდის და ეს საშიში საერთოდ არა. დიახ, ჯერარდ ფლემინგემ, როგორც იქნა? შენი თანამგრძნობი რასელი ვარ, მისმინე. დღეს სადაც არ უნდა ყოფილიყავი, ჩემთან არ ყოფილხარ. ელენმა დარეკა და გეძებდა. კარგი. ო, კარგი. კარგი, კარგი, კარგად. მადლობა ღმერთს. ნერვიულე. სადიყავი? ანასთან შევიარე. საუკეთესო მეგობრის ნახვა მჭირდებოდა. საშინელი დღე მქონდა. კრუელა დევილის დას შევხვდი ამდელით. ენერგია სრულად გამომაცალა. მეიცი. საიდან იცი? არა, გულისხმობ, ძნელი მისახვედრი არ არის. ღმერთო, ძალიან ცუდად გამოიყურები. მსადიყავი, შენ თალაპარაკი მჭირდებოდა. რაღაცეები უნდა წამეკითხა და ბიბლიოთეკაში წავედი. ღმერთო, შენ ყოველთვის ბიბლიოთეკაში ხარ. მოდინი დავიღალე. ვიცი, როდესაც წიგნს დასრულებ, მილიონერები გავხდებით, მაგრამ წიგნს როდის დაამთავრებ? მალე დავამთავრებ. ძალიან მალე. ელენ, მინდა რაღაც გითხრა. არის რაღაც, რაც მოკლედ პატარა შენ ბრენდის ჩიკას უკავშირდება და ეს კი ქალს უკავშირდება, რომელსაც შენ დღეს შეხვდი. და სანამ რამე სიტყვი გთხო, დამამთავრებინე. კარგი? ელენ, ჩავარდი. მიდი, ჯეიმს. მიდი. მიდი. მიდი, კარგად მოუსვით ნიჩბები. მიდით. მიდი. იჩქარეთ. ჩქარა, ჩქარა. მიდი, ჯეიმს. ვიცოდი, რომ ნავზე იასამნისფერი და თეთრი მაისურები უნდა წმოდათ. მაბადი. დორსეტში წასვლა რატომ არ შემოგთავაზა? მას სამუშაო აქვს. კარგია, რომ წავიდა. ცოტა შესვენება გჭირდება. ანა, შეიძლება ცოტა სულელური შეკითხვა დაგისვა. წავლების დროს ბრენდის ჭიქა მოწნულ კალათში შენ ჩააგდე? ეს საქციელი სასაცილოდ ჟღერს. რა თქმა უნდა, მე... კარგად ხარ? მგონიჭ გოიდან ნიშლები. მადლობა ღმერთს, მე ნერვიულე. უფრო გაუჩქარე. ჩქარა, ჩქარა. არის.
ჩემგან მარცხნივ ჩემგან მარჯვნივ ჩემგან მარცხნივ ჩემგან მარჯვნივ და თავით დარწმუნებული ხარ, რომ ეს მწერლის თავდაცვა? იმას გულისხმობ, დისტანციური ჩანხარ. მე აქ ვარ, ჯერი. თუ გინდა, რომ მელაპარაკო? ეს ხომ ელენია. შეხედე, თმე ფიქერა შეუღებია. რამდენი არიან? ალბათ რაღაც ეპილეფსიის დაავადებულების ვარჯიშია. ლიდია? გონი ეს მწერლის თავდაცვა რა, ჯერი? იქნება ეს ელენის თავდაცვა. ელენზე საუბარი არ მინდა, ელენი საერთოდ არ მაინტერესებს. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ის შენ გაინტერესებს. მე კი შენი წიგნის დასრულებაზე ვფიქრობდი. დამთავრდა. ხო, ასია, კლიფ. ექვს დღეში პირველ რესტორანს ხსნის და საერთოდ არაფერი აქვს მოგვარებული. იცი, ძალ სამსახურში რომ ვიყავი, ბევრი ვიბრძოლით პიერ კლოდის რესტორნის გახსნაზე. თქვენ გახსენით პიერ კლოდი? ის ჩემი გმირია. ლანჩი თქვენ დაგეგმეთ? გავიგე, რომ ძალიან კარგი ორგანიზებული იყო. ექვს დღეში? შეიძლება მოვიდე და ვნახო? წინასწარ ვერაფერ შეგპირდები. რა თქმა უნდა, პრობლემა არ არის. მეხუმრები? ო, მოდი. პიერ კლოდი. ძალიან ბევრ დადებით ემოციას გასცე. შენს. დღეს შენ გამამხნევე. დავინახე როგორ ხტუნავდი და მაგეზებდი. ეს ხედი მიყვარს. ჩემი დიდი ბაბუაც ეხმარებოდა ამ ხედის მშენებლობას. აქ ხშირად მომდივარ და მინდება. ხიდის აშენება? მოპატიე? ღმერთო ჩემო ჯეიმს, მოპატიე, მე... არა. მე... ვიცი, ეს კოცნისთვის იდეალური დროა. რამე მთვარე, ნავი, მოლივლივე წყალი. ყველაფერი შესანიშნავია, მაგრამ მე არ მინდა. არ მინდა. არ მგონია, რომ ეს კარგია. მე შენ შესახებ არაფერი ვიცი და მე... მე ჯერ კიდევ იმედგაცრუებული ვარ. მერტო მძულს ეს სიტყვა, მაგრამ ასია. ვინ არ არის იმედგაცრუებული? ყველა ასია. მე თვითონაც იმედგაცრუებული ვარ. მე გაგიცროა იმედი. გოგონამ სახელად პამელა. მთელი ჩემი ცხოვრება მის გარშემო ტრიალებდა, მერე კი პამელა მიმატოვა. ეს როდის მოხდა? 1973 წელს 8 წლის ვიყავი. ეს გოგო საშინლად მიყვარდა. არც კი გამაფრთხილა, უბრალოდ მიმატოვა. სხვა ერთია. ვინ? გარი გლიტერი. ძროხა. გარი გლიტერი ღვთისგულისთვის. ჩემი ყველა მეგობარი დონი ოსმონდის ან დევიდ კესიდის გამო მიატოვეს. ამას კიდევ გადავიტანდი, მაგრამ გარი? მას უნდა დაახშეხებოდა, ხომ ხვდები? სულ ნაწილება დავიშალე, წარმოგიდგენია. და თან საბავშო პროზაკიც არ არსებობდა. მე... მე... მე გაკოცე. ხო, ხო, ამას მეც მივხვდი. არაპირებდი. არა. თუ გინდა ამას კონცენტრაციის მოულოდნელი დაკარგვა დავარქვათ. ასე იყო? არა, არა. ხო, არ ვიცი. დამეხმარე.
არ მინდა შენ ცხოვრებაში არეულობა შემოვიდანო, ელენ. ამას არ ვცდილობ, მაგრამ რაღაც მემართება. მას შემდეგ, რაც ერთმანეთს შეხვდით. ამას მართლა არ ველოდი და ნამდვილად არ ველოდი, ვიმეორებ? არ ველოდი. ყოველ შემთხვევაში, განმარტებითი ლექსიკონი უნდა ვიყიდო. ეს არის, რასაც მე კონცენტრაციის გრანდიოზულ დაკარგვას ვეძახი. შენი გაღვიძება არ მინდოდა, ჯეიმსი. არ დაგავიწყდა, რომ მთელი გვერდი რეკლამა აგეღო? ღმერთო. ლიდია, მანქანაში არ ჩაჯდები? რამდენი წელია ამ ლაქას წმენდ. ფილმს წარმოგიდგენთ აჯარა.com-ი. გახმოვანებულია აჯარა.net-com-ის მიერ. ინვოისი არ გადაუხდია? რა თქმა უნდა, არა. შენ რა გეგონა? მე უბრალოდ ერთი წუთი თქვა. კარგი. რას ნიშნავს ჩემი ნახვა გინდოდა ღმერთო ჯერი? მაგ როგორ აღმოჩნდი? ერთი მიმტანი რასელის მეგობარია, მოსაწვევი მომცა. შესანიშნავი ნამუშევარია, ელენ. გავიგე შენი კომპანია მართლა ძალიან კარგად. ჯერია, შეიძლება ასე მოულოდნელად გამოჩნდე. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი საღამოა. ო, შემიძლია, ელენ. შემიძლია უბრალოდ გამოჩნდე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოჩენაა ჩემთვის. ამერთო ჩემო, ან ვერ ვილაპარაკებთ. ჩვენ ძალიან ბევრი რამ გადავიტანით. ასე არ არის? ნამდვილად ასეა. ელენ, გთხოვ, შემომხედე. მაბადი. მე დამნაშავე ვარ. შენ იმდენად კარგი ხარ, უბრძოლველად ვერ დაგთმობ. ამერთო ჯერი, ბრძოლაზე ნუ ლაპარაკობ. სასიამოვნო ტიპია, მას ხვდები? მაპატიე, ჩემი საქმე არ არის. ის არის? ო. კლაუდია შესახებ იცის? არა. მართლა ძალიან მომწონს კლივ. დაბნეული ვარ. მგრძნობ, რომ ძალიან ავირიე. ნერი, შეგნით უნდა შევიდე. ჩემს ანახავად მოხვალ? გთხოვ, ელენ, ძალიან ბევრი რამ მაქვს სათქმელი. ძალიან მომენატრე.
ჩემს ანახავად მოხვალ. ძალიან გთხოვ, ელენ. წავალ. მადლობა, რომ მომისმინე. შენი ძალიან ვამაყობ. კარგად ხარ? კარგად ხარ? ხო. უბრალოდ დავიღალე. შამპანი ორი დავლია. უკაცრავად. ნამდვილი გენიოსი ხარ. აღრთოვანებული ვარ. მადლობა, მიყვარხარ. ჯეიმსი არ გინახავს? წავიდა. დილით ადრე უნდა ადგეს. მოგიბოდიშა. მივლინებაშია. ნიუკასლში თუ სადღაც. მის მდივანს საუბარი არ უყარს. გჯერა რომ წასულია? არ ვიცი. არ გონია რომ უბრალოდ თავს გარიდებს? არ ვიცი. შეტყობინება დაუტოვე? არა. არ მგონია რომ უნდა დაგეტოვებინა. ნამდვილად დაგინახა ჯერი რომ კაცინი და არ ვიცი. იქნებ იმედი აქვს რომ დაურეკავდა? არ იცის რომ დაურეკე. ანა, დამშვიდი. ჯანდაბა. შოუებში უფრო ნაკლებ შეკითხვებს ამენ. ღელავდი. მინდოდა ტელეფონი გამომერთო. თავს უცნაურად გგრძნობდი. სისულელი ამაზე ფიქრიც არ ღირს. ჯერემ დარეკა. ჯანდაბა. ორი თვის წინ მინდოდა ჯერი მოსულიყო. ამ დროს ჯეიმსი გამოჩნდა. ახლა მინდა ჯეიმსმა დამირეკოს და ჯერი რეკავს. უცნაური სიზმარი მნახე. შენც იყავი და სახეზე უცნაური ნიღაბი გეკეთა. რაღაც ის თქმა გინდოდა, მაგრამ ვერ მეუბნებოდი. შიშობ, ასეა, მთელი შენი ბალახი მოუწიე. ყოველ შემთხვევაში, მე მინდა რაღაც გითხრა. გუშინ სამსახურში გული წამივიდა. საყვარელო, კარგად ხარ? მაგრამ როგორც წესი, გული არ მიმდის. ეს რა იყო? არ ვიცი. მეზობლებს უცნაური სექს რიტუალი აქვთ. მოგვიანებით შეული და გავიცნობ. რას ამბობდი? როგორც წესი, გული არ მიმდის. ხომ ხვდები? ჯანდაბა. საშხაპეს ფეხი მივარტყი. აღმერთო რა უცნაური ხმებია. ვიცი. მოკლედ. მოკლედ რა სიტყვა მინდოდა. მისმინე სახლის მეპატრონე მოვიდა. დამარილებული ხორცის სენდვიჩები მოიტანა. მოგვიანებით გადმოგირიგავ. ჩაის დალევის შემდეგ კარგად. ეს დაგავიკეთე და აღმოჩნდა რომ ორსულად ვარ. ვიფიქრე რომ უნდა გწოდნოდა. სულ შეიშალე? რის გაკეთებას ცდილობ? გონით თითი მოვიტეხე. ლიდია. ტელეფონზე ელენს ველაპარაკებოდი ღვთის გულისთვის. დაგავიწყდა? მან არ იცის რომ ხარ. გონია რომ სამეცნიერო კვლევას ვაწარმოებ. მარტო, გახსოვს? მახსოვს, ნუღელა. ძნელი დასავიწყებელია. და შენ რისი გაკეთება გინდა? შენი ხმა ისმოდა. ტელეფონზე რომ ვლაპარაკობდი. არ იცი, ჯერი. არ იცი, რის გაკეთებას ვცდილობ. ვცდილობ შენი შეყვარებული გავხდე, ჯერი. ვცდილობ დაგიბრუნო. ყველაფერი ძალიან მარტივია.
ახლა მატარებლის სადგურზე ვდგავარ. ჩემი გული და სული ჩემოდანში მაქვს ჩალაგებული. წეულ ჯერი ექსპრეს ველოდები, რომელმაც მინდა მითხრას, რომ ჩემი ბილეთი ჯერ კიდევ მოქმედია, რომ მატარებელში ასვლა შემიძლია. მხოლოდ სადგურის თანამშრომელი მოდის ჩემსკენ და მეუბნება, რომ ჩემი რეისი გადაიდო, რადგან მე მანქანას პანიკის შეტევა აქვს გაუბედაობის ქალაქში, თანაც მირჩევს, რომ ავტობუსით ვისარგებლო. აი რის გაკეთებას ვცდილობ. Idioto, ხვდები? საკმარისია. ჩემი გასულელება. გარდა ამისა, სავსებით ნათელია, რომ ავტობუსით არ ვისარგებლებ. ასე. შესანიშნავია. შვენიერი. იცი რა, ამდელოდენს აღარ ვაპირებ, ჯერი. ბილეთს უკან ვაბრუნებ და ავტობუსით ვისარგებლებ. ამერთო ჩემ მეგობრებს ყოველთვის ეუბნებოდი, რომ უკან არასდროს დაბრუნდნენ. არასდროს. შემომხედე, ჭკუიდან შევიშალე. არ დამირეკო. არა. საერთოდ არ დამირეკო. არა. არასდროს. არასდროს არ დამირეკო. ყველაფერი დამთავრდა. მე მივდივარ. მე შევძელი რასე? ჯანდაბა, მე შევძელი. შესანიშნავია, გილოცავ. რა დაასრულე? მე დავასრულე. ციგნი როგორც იქნა დაასრულე. არა, ციგნი არა, რასელ. მე რომანისტი ვარ, ციგს ვერასდროს დავასრულებ. სასიყვარულო ურთიერთობა, ლიდიასთან სასიყვარულო ურთიერთობა დავასრულე. დორსეთიდან გამოვაგდე. მტკიცე ვიყავი, მაგრამ სამართლიანი. ახლა კი დავბრუნდი. თითქოს ციხიდან გავთავისუფლდი. ელენს არასდროს მივატოვებ, ეს ძალიან დიდი შეცდომა იყო. უკან არასდროს დაბრუნდე, რასელ. ღმერთო! შემიძლია ვთქვა, რომ ეს არაჩვეულებრივი შეგრძნება. ძალიან სასიამოვნოა. ლიდიას შეგრძნებებზე რა სიტყვი? რა საკვირველია, ბედნიერებისგან არ ხტუნავდა, მაგრამ ასე სჯობს. ყველასთვის ასე სჯობს. იმას გულისხმობ, რომ მან ეს იცის. ყველაფერი ესმის. ძალიან განერვიულდა. მერტო თავს რა კარგად ოგრძნობ. რა კარგად ვარ. სახლში უნდა წავიდე, სანამ ელენი სამსახურიდან დაბრუნდება. იმიტომ რომ ყოველები ჩემთვის არასდროს გიყიდია. ასე რომ დიახვე ჭვიანობ, მინდა ვიცოდე კიდევ რის გაკეთებას აპირებ. ერთი წუთით მოიცადე. ნება მომეცი გავერგვე, ეს უბრალოდ უჩვეულოა. მე შენთვის ყვავილებს ყიდულობ. კარგი განწყობით. უბრალოდ ყველაფერი რომანტიკული განზრახვით არის. რას ნიშნავს ამ რომანტიკულ ზეინაგებმის? შენ არც კი გესმის, რაზე ვლაპარაკობ. იმის მაგივრად, რომ მადლიერი იყო. რომანტიკული განწყობა გქონდეს. დაბეჯითებით ამტკიცებ, რომ მე საიდუმლო და ბინძური კავშირი მაქვს. შემოკლე. ცოტა მოკლეთ. ჯერი. დაბრუნდი? მომენატრე და ადრე დაბრუნდი. ღმერთო. ეს რა არის? ყვავილებია. შენთვის? არ მოგწონს? ახლა წარმოვიდგენ, ზემოდან როგორ გაზის, ღმერთო. არ ვიცი მოსლაზე რატომ დაგთანხმდი. შეწყვიტა ჯერი. არ მინდა რომ შემეხო. მაპატიე. არ წახვიდე. ხო, წადე და გონებიდან ამუშალე. მე ის ჩემი გონებიდან ამუშალე, ყველაფერი დასრულდა. შეცდომა დავუშვი, ძალიან დიდი შეცდომა და ამის გამო წუხვარ. მართლა ძალიან წუხვარ. შენი ახალი მეგობარი, ჯეიმს ჰამერტონი შეცდომებს არ უშვებს? მისი სახელი საიდან იცი? რასელის მეგობარი იმ რესტორანში მუშაობს. ჩვენ საერთო მეგობრები ყავს. ამას რა მნიშვნელობა აქვს? ჯეიმს ჰამერტონზე ლაპარაკი არ მინდა. უნდა წავიდე. სხვათა შორის. ციგნის წერა შევწყვიტე. ელენ. ეს სიმართლეა.
შენს გარეშე წერა არ შემიძლია. შენს გარეშე საერთოდ ვერაფერს ვაკეთებ. მინდა რომ დამიბრუნდე, ჰელენ. ერთად კარგად ვიყავით. გახსოვს რა კარგად ვიყავით? მოდიში. დიახ. გადამიცდა ჯერი. 4 დღე გადამიცდა. რასელ მისმინე? მისმინე მეგობარო, რამდენიმე წუთში გადმოგირეკავ, კარგი? კარგი მეგობარო. კარგი, კარგად. რასელი იყო? ეს გამოხედვა მკლავს. ტელეფონის ნომერი 01714443 ნომრის გასამეორებლად დააჭერეთ სამიანს. მითხარი რასელს რატომ ეძახი? არა მოხდა. ჯერი მიპასუხე. ვის ვესაუბრები? ელენი ვარ. ერთხელ შევხვდით. მოჩვენებითი ორგაზმი შეგაწყვეტინე. მაპატიე მეტი კონკრეტიკა არ შემიძლია. იცი რა ვიფიქრე? წასვლას აპირებ? ნაბიჯვარი ხარ. საბრალო. საბრალო ნაბიჯვარი. ღმერთო ჩემო, თავს იდიოტად ვგრძნობ. უსარგებლო, საზიზღარი, საშინელი, იდიოტი, მატყუარა, ნაძირავა. ნაძირავა თქვი? ამაზე ვარასე რა უნდა იყოს. მხოლოდ ჯეიმზე უნდა ვიფიქრო. All I could think about was მხოლოდ მასე. მეჩვენებოდა რომ მას უღალატობდი. როგორც იქნა გადაიფიქრე. არ დაურეკავს? არა, არ დაურეკავს. თითქმის ერთი კვირა გავიდა. მგონი ყველაფერი გავაბუჭე. British Telecom-ის ბრალია, იმ ახალი ტექნოლოგიების. ამ რიცხვს დააჭირეთ, თუ გინდათ გაიგოთ, ვინ დაგირეკათ. დააჭერთ 1-ას, თუ არ გინდათ, რომ სხვამ გაიგოს, ვინ გირეკავთ. პირველივეს დააჭირეთ და გაუქმებთ ნომრის ჩამონათვალი. იმას გულისხმობ, რომ ინგლისელებს მონოგამიისკენ მოუწოდებენ. ამით რა უნდათ ნობელის პრემია? ლიდია ორსულა და. გთხო, მეტი აღარ გინდა. ვეღარ გადავიდან. ეს ნამდვილი საშინელება. შენი ცხოვრება ნებისმიერ მექსიკურ სერიალს გაუწევს კონკურენციას. არ მეგონა თუ საქმე ასე შემოვრუნდებოდა. რა ხდება? თუ მოკრივეების ტერმინოლოგიას გამოვიყენებთ, ყველაფერი ძალიან მარტივადა. უბრალოდ დაგამარცხეს. იცი, ჩემს მიმართ გაციებული ხარ. მას შემდეგ რაც დავბრუნდი. მეცი. კარგი. მინდა ორი რაღაც გითხრა, პირველი რისი მოსმენა გინდა? მნიშვნელობა არ აქვს. კარგი, უმნიშვნელო ამბავი. სამსახურის გასაუბრებაზე დამებარეს პიარის სფეროში. ლონდონის საერთაშორისო კომპანია იხსნება. მენეჯერმა დამირა გამითხრა, რომ ჩემზე ბევრი რამ სმენია. ალთავის სახლში მიმიწვია გასაუბრებაზე. გმერთო ჩემო. რა? გმერთო ჩემო, ის ვიგულისხმე რომ ეს უმნიშვნელოა რა არაჩვეულებრივი ამბავია. ყველაზე საუკეთესო ამბავია, ყველაზე საუკეთესო ახალი ამბავი. ისე მინა გატყდა? არა, მე, მე. კარგად ხარ? ხო, მე კარგად ვარ საყვარელო. ჩემო ძვირფასო, ეს არაჩვეულებრივი ამბავია, ძალიან აღელვებული ვარ. დიახ. აუცილებლად უნდა გელაპარაკო. გამარჯობა, რასელ, როგორ ხარ? ხოლ საღამოს 8 საათზე ჩემ სახლში მოდი, ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი ძმაო. არა, ასე არ გამოვა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დაგეხმარები. კარგად მეგობარო. მოულოდნელად რასელის ოჯახი ჩამოვიდა. უნდა ხოლ მასთან მივიდე და სახლის დალაგებაში დავეხმარო. გარგი. ოკეი.
შევთანხმდით. კიდევ რისი თქმა გინდოდა? დაივიწყე, ეს არც ისე მნიშვნელოვანია. Hamilton Enterprise. Rachel, მაღაზიაში გავდივარ, გინდა რამე წამოგიღო? Არა, მადლობა. ყველაფერი რიგზეა? Ხო, ხო. Yes. ყველაფერი რიგზეა. ცოტას გავივლი და მალე დავბრუნდები. Угацрават. Мабадет. Гамарчоба. Гамарчоба. Рогор хар. Рогор хар. Каргат. Ше рогор хар. Каргат. Шесанишноват гамоиқуреби. Бодиши. Бизнес ланчи. Хо моди убралот давилабарагот. Чеми офиси акуя. Вици. Мегона мивлинеба шеқави. ხო, ვიყავი. გუშინ საღამოს დაბრუნდი. მე ელენ, მისმინე, არიფიქრო რომ მე ყველაფერი რიგზეა. მე არ მეფიქრია. იმას გულისხმობ, რომ ცოტად არ მეფიქრია. არიფიქრო რომ შენთვის არ დამირეკავს. შენთვის არ დამირეკავს, გულისხმობ, რომ არ დამირეკავს. ორმაგი ნეგატივი გამოვიდა, ესე იგი, დაგირეკე. როდის დამირეკე? არ დამირეკავს. მაგრამ იმიტომ კი არ დაგირეკე, შენ რის გამო გონია რომ არ დაგირეკე? მინდოდა დამერეკა. შენი ნომერი ავკრიბე. მაგრამ ბოლო ციფრს სანამ დავაჭერდი, ტელეფონი გავთიში. ეს სასაცილო საქციელი არა? ნამდვილად. იცი, მე მეგონა რომ მასთან დაბრუნდი. ჯერისთან? ვიფიქრე რომ შენთვის უკეთესი იქნებოდა. შვიდად მასთან დაბრუნება. ჯერის გამო არ დამირეკე. კლივის წვეულების შემდეგ არ მეგონა რომ შენ გონია რომ ყველა წარმატებულ ნიჩბოსანს ვისაც ხვდები საწოლში ვითრევ. ბოდიში ნერვული იუმორისთვის. იმედია რომ არა. უგაცრავად. დიახ. კარგი. ახლავე მოვალ. მადლობა. დედა საავადმ ყოფოში უნდა წავიყვანო, ანალიზები გაუკეთეს, შედეგები მზად არის. უნდა წავიდე. გინდა შენთან ერთად წამოვიდე. ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ძალიან სუსტად არის და არ ვიცი. კარგი. მაგრამ დიდი მადლობა. დღეს საღამოს მეგობრები კლიფთან სადილზე ვიკრიბებით. თუ რამე დაგეგმილი არ გაქვს, შემოგვიერთდი. კარგი, სხვა დროს იყოს. ზიამოვნები თუ შესაძლებელია. ხო, რა თქმა უნდა. შესაძლებელია. ღმერთო ჩემო. ვრისკავ ძველმოდური წარმოვჩდე. 8 საათისთვის გამომგივლი. გინდა რომ გამომიარო თუ მოგიწევს რომ გამომიარო? დედაზე არი ნერვიულო, კარგად იქნება. მონტი პაითონი ხომ გახსოვს? მოგვიანებით გახსოვ. კარგად. კარგად.
გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? ჯერ ბედნიერია мама რომ უნდა გახდეს. ჯერ არ მეთქვამს. შესაფერისი მომენტი ვერ შევარჩი. მოდი. შესაფერისი სასმლით აღნიშნოთ. ძალიან კარგი იდეა. ჩემ მდგომარეობაში ამის გაკეთება არც ისე სასიამოვნოა, მაგრამ ძალიან მინდა. რა გაქვს? ბრენდი. არა, ეგულს მერევს. Coming up for air, last breath around. Last breath half day ase male Jamesy gushin dali shemdeg sorry ma pati kidib gadamotsma zogjer tsdeba sami shekura viqide shekurashi ori tsalia sul 6ia you can tell from 6 Мне сапирам. Джеймс Хэмертонი აქ არის? შეიძლება არა. Ну, შეიძლება მითხარით, როდის იქნება. Зустад არ ვიცი, ეცალთან ერთად ზავად მყობში წავიდა დედის მოსანახულებლად. Гневავთ რამე გადავცე. Ра? Телефонის ნომერი დატოვეთ და გადმოგირაგავთ. Ара, ара, мадлоба. მინდა რაღაც გითხრა. ანა ბრენდის არსობს. ჯეიმს გულს ურევს. შენ იცი რომ ბრენდის ჭიქებს წვეულებაზე არ ვიყენებთ, მხოლოდ განსაკუთრებული სადელის დროს ხმარობთ. მე რამე კავშირი უნდა ვიპოვა? რომანი გაქვს? უბრალოდ ხო ან არა მითხარი? არა. არ მაქვს. ელენ. თვალებში მიყურე. არანაირი რომანი არ მაქვს. არ მაქვს. ახლა ამის გარკვევას არ ვაპირებ, გასაუბრებაზე უნდა წავიდე. ამაზე მოგვიანებით ვილაპარაკებთ, როდესაც სახლში დაბრუნდები. ო, რა თქმა უნდა. ელენ, მისმინე. წარმატებას გისურვებ.
დიახ. გამარჯობა ანა. ელენი სახლშია? აქ დარეკვას როგორ ბედა. რა? ანა, ხო კარები გამიღე. არ ვიცი რა ხდება. არ იცი რა ხდება. გეტყვი. საავადმ ყოფაში დაგინახა ჯეიმს ცოლთან ერთად. ცოლი კი ის არის, ვისაც საქორწინო ბეჭედი უკეთია. შეიშალე? ანა, უნდა დაველაპარაკო. აქ არ არის. სად არის? არ ვიცი. ჯანდაბა, იდიოტო. მერტო, იდიოტი ვარ. კლიფ, ელენი არ გინახავს? არა, რა ხდება? Ellen. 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 Ellen, შეცდომა დაუშვი. ნამდვილი იდიოტი ვარ. Ellen, შემომხედე. თხოვ მომისმინე. არა, შენ მომისმინე. მინდა აღარასდროს გნახო. ერთი წლისთვის ეს საკმარისია. სულ ელევი დავიჯერე, რომ შენ სხვა კაცებისგან განსხვავდებოდი, მაგრამ შევწდი. ახლა გთხო. სამსახური გამიწია და წადი. მე დაქორწინებული ვარ, ელენ, მაგრამ დავშორდით. თუ გინდა წადი, მაგრამ უნდა იცოდე. დღეს ის ქალი დაინახე, რომელზეც 3 წლის წინ დავქორწინდი. 6 თვის წინ დავშორდით და მალე ოფიციალურად გამქორწინდებით. კარგი ურთიერთობა გვაქვს. მანამდე ეს არ გითხარი, არ ვიცი რატომ. ბევრჯერ ვეცადე. ბევრჯერ რომ მეთქვა და ახლა კი ახლა კი შენ თავად გაიგე და მინდა გითხრა რომ დედა ჩემი ძალიან ავად არის და ახლა საავადმყოფოშია. კლაუდია კი დათანხმდა ისე მოქცეულიყო თითქოს ერთად ვართ. ეს მე ვთხოვე. ის შესანიშნავი ადამიანია. დედა ყავს ელენ. 10 წუთი ლიდია და ჩემი სამზარეულოს პანჯარაში არასდრო შემოიხედო. ყველაფერი დამთავრდა, შენ ეს იცი და თვითონ მითხარი. მე იცი, მაბადე, არ მეფიქრია. უბრალოდ მინდა რაღაც გაჩვენო. ელენ, თუ ჩვენ ერთად ყოფნას არ ვაპირებთ, მაშინ მოდი დავრწმუნდეთ, რომ ეს მართებული მიზეზია. სწორედ ახლა გარკვევის მიზეზი გვაქვს, ეს სულელური მიზეზია, მაგრამ შეგვიძლია სამ წამში გავარკვიოთ. კარი გააღე საყვარელო. ვინ არის? შენ ხარ? კარგ დროს მოხვედი. ეს სიმართლეა, ჯეიმს. შეიძლება მტერზე დავინიშნო, სერ. ახლა გასაუბრებას ვერ ჩავატარებ. მსჯელობ შენი შეყვარებული შვილი დავიდაო თუ არა. ჯეიმს. რაღაც უნდა გითხრა. თუ ხარო მამის მოსმენა მოგიწია, ელენ. ანას დაურეკავ და ვეტყვი რომ კარგად ვარ. ელენ. მიყვარხარ. ელენ, მომისმინე. ხელი გამიშვი. ელენ. ელენ.
James. თქვენ მისი მეუღლე ხართ? მომავალი მეუღლე. დაქორწინებას ვაპირებთ. ერთი წუთი თუ შეიძლება. ელენ შენგანი ორგანოები დაუზიანდა ჯეიმს. შიშობ ელენმა ბავშვი დაკარგა. შიშობ ბავშვ დაკარგავს. არიცოდით ორსულად რომ იყო? არიცოდით ორსულად რომ იყო? კარგად იქნება. გამოფხიზლდება ექიმო. Ellen, ვგრძნობ რომ ჩემი გესმის. მოხარული ვარ დღეს საღამოს ყველაფერი რომ გავარკვიეთ. მოხარული ვარ რომ იმ დღეს მატარებელს მიუსწარი. მე გაგაბედნიერებ. პირდები. ელენ, ჩემი გესმის? ჩემი გესმის, ელენ? ბოდიში დამაგვიანდა, პრობლემა არ არის. მოხარული ვარ რომ გაცნობოთ. დედა თქვენი უკეთესად არის, წამოჯდა და ისადილა კიდეც. შესანიშნავია. ელენ, გეფიცები. ყველაფერს გავაკეთებ, რაც გინდა. მართლა? მაშინ მინდა რომ ადგე. კარებთან მიხვიდე. გაახსნა. გახვიდე და კარი კარგად მიეხურო. Thank you.
Карга, деда. Თუ რომე დაგჭირდა, შეგიძლია ნებისმიერ დროს დაგვირეკოთ. Მადლობა. ძალიან იღბლიანი ხართ, ელენ. სასწაულად გადარჩით. გეთახმებით. Მადლობა. Матлоба. Параприз. Ицит Монти Пайтони расамбобда. Равинелода испанур инквизициас. Фильмс წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. გახმოვანებულია აჭარა.net-com-ის მიერ. So bad, it's not so bad.